ეგ არ დაინახეთ. ვისწორებდი YouTube-ში და ახლა ამიტომ დავისვენო. შეთა სოციალ კოი მე 350 მქონდა იმიტომ ვისწორებდი. ანუ დასწორებული მაქვს, მაგრამ მინდა რომ მაგრად მქონდეს რა. და აკუმაც. ახლა ძა ჩემი და მეკი ისწორებენ ხოსთან, მაგრამ მე ოპერაციები ხანია ჩემს. ეს ანუ გამოჯობა ცანა თქვი ესე დავიწყოთ თქვენთან საუბარი და დღეს ჩვენ გადავიღებთ ვლოგს. პირველი ვლოგი იქნება, მგონი ხო? ანუ მივდივართ ჩემ მაძმამ უნდა მონათლოს ბავშვი. იქ მივდივარ მე რა თქმა უნდა და ჩემი მეგობარი ნინიც იქნება, იმიტომ რომ მაგის დეიდაშვილი უნდა მონათლოს ჩემ ძმამ და ამიტომაც მოგვიწევს ერთმანეთის ნახვა. იმის მიუხედავად რომ ნინი წავიდა გუშინ, მე ატოსულა. ეხლა ანუ უნდა ეტოსულებავით ცენტრში, იმიტომ რომ მეკის უნდა დაესწრებინა ცენტრში, მაგრამ მერე ჩემმა მეზობელმა უთხრა, ანუ დედა ჩემი სადაც ისწორებს მაგას. კარგი უთვაქ იქ სადაც დედა ჩემმა უთხრა. იქ ისწორეს თმებს და გარედან მოდის ფიცოს ხმა. რომაიოთ მინდა რომ კარგად მქონდეს თმა. თამაჩი მეზობელი მე არ ვიცოდი თუ ამხელად მაგქონდა. იო. ხო. ნუ დავისწორეთ და ჩემის ხმა მესმის მოვიდა ალბათ. გავყოლილიყავი მეგის, მაგრამ მეგი აღარ წავიდა. ეხავე მოვა. დედა ჩემი გიგიჟებია ეს კიდეთ ნებს კეთებს. დილას როგორც აფდექი, ეკრეთე დავიწყო უთურება. და უბრალოდ 1 საათი მივთვლი, იმიტომ რომ აი ამ ხელად მას უნდა კარგახანი და ამ სოფას ყიცი და იხნი აღარ დამიმოცხნია. რატო გადავიღეთ ვიდეოს აბანოში? იმიტომ რომ აბანოში მაქვს დიდი სარკე, ანუ გარეთაც მაქვს, მაგრამ შესაძლებელი არა.
მიწევს აბანოში გადაღება. ანუ თლედაბანოში არა, აი აქ. ფოიეში, აბანოს ფოიეში. ეხა მე გარეთ კატებს ვარ. ჰა! ჩემი! შენი მაშინებს კოსმეტიკის იმაში ლურჯი ჩათაროა. თუ ვერიყო, ეხლა მომიდევს კიდე გასო. მე დაუთოებული კაია. მე მიხდება დაუთოებული. ანუ კიდე ვლოგს კიდე და ხა რა თქმა უნდა ტელეფონი დიღებ და მაგ ჩასადები ჩიპირა ხო ან ჩემი ძმა ისე მომშალენები ვეუნებოდი ცოტა შინდაგდოთ ფაქტობრივად კი ანუ რა თქმა უნდა ეს ბლოგი დაიდება ხვალ ან ზეკ ან დღეს არის 21 ღვთისმშობლობა გილოცავთ მარიამობას მე არ უნდა მომიგოთ ჰეპონ ორი ბუთი მას ისე ვიპუტკნა, ვიპურება. მე მიცი გოჩნა, გარფილდი. მოვალე ხოლმე. ანუ ჩემიკადა იმის მიუხედავად, რომ არის კანისფერი, დაბარქვი გარფილდი. მიყვარ ადრე პატარობაში მაგის მოთმინები ან პატარობაში რა მე მიყვარს ძალიან მოთმინები ანიმაციის ახლა ყველა ვაფშე ყველა მოთმინება გნაყურები ახალი გამოდის ეგრე აჭარეთი ჰოპა შევიდა ამიტომ რომ მიყვარს და ბევრი შეცულელა მოთმინებზე მიტირია რომ აი მე რო წარმოვიდგენდი ხოლმე ამეთქი ამაზე რატო ვიტყვი ანუ მოანაზე ვიტყვი ძალიან იმის მიხედავად რომ გულჩვენდი ვარ ძალიან მიტინე მოანაზე ძალიან ინტროპოლოს რაღაც მე გუნდა საწყვეტი მომენტი იყო მაგაზე ვიტირე პატარა ბოსზე ვიტირე ძალიან მაგრამ ანუ წინაზე გრინჩიო გამოვიდა მულტფილმი მაგაზე უნდაც ვიყავით ის ფოიჩი კინოზე ანუ რომ მივედით უკვე ადგილები აღარ იყო ანუ სამი იყო მე ჩემი ბიძაშვილი და თავისი შვილი და ცალცალკე იყო და ყველა ცალცალკე მე დავჭდებოდი. ანუ მაგ შვილი 5 წლის იყო და ამან მას არ ურეთ და პროსტა ფიქრი რაღაცები კანეთ ვიკატავეთ და სო დავედით. მანამ მე როგორც ვე გამომდა ეგრევე ჩავთე და ვუყურეთ. ან ძალიან მიდოდა რომ მიყვებინა. და მე მოხვდათ მაო რაღაც უთო მივიდე კურთან. აი, кай მეწვიშა ეს. ადგილია კიდე. ეხა აი, მივიდე. ვაცოია, და მივდი ვარ თუ. ეხა რატო ვარ? 60% ორი პროცენტიც დაიტანოს და წაბართ. მე არ გამოვაჩინე რომ ქლორელი დაადე რომ თემი სახე არ უნდა გამოსდეს საზოგადოებაში. კაი, პირველ ამ მონაკვეთს ჩავსო რომ გადავაბავ. კამარი მინდა.
მიდივართ. ნახული კარი, ქალო. მე უკან შევდივარ. ტიკო. გაჭა. მე პანჯერესთან. გაჭი, გამაჭო. მან იგრუა წივარ ვინა? თუ დამაცდი არ გინდა? არ დააჭიქ ზედ და. ოი, ეს აი ჩადი ან უკან ან მამაშეს ჩაუდი, მამაში იცი. რა, გოჩი. აბა დაჭიქი. რა გოჩი. დაჭიქი. გოჩი. ყველა ლაპარაკობ და ყველასფერა უფრო ვიდეოში შეგვიძლია სამ მაგრამ ვერ გამოვიდა ეს რა მოდის აჰა ვაიმე მეკი როგორ იხდება დასწორებული მეკი დაცება გოგო ხარ რა ჩემი არ იყოს რა გამი არავინ ვინ დაცება გოგო ხარ დაცება ხარ ვალო ვაიმე შეკვარტვალები სადა აქ არა რო კონდა იმიტომ არ მოგიყარა ცოტა დესი ნამაზი კოპცია გოგო 60 40 მიეცი 40 მიეცი აა ამას უყურე ერთი დაიდები შედი დაიგი დაიგი თქვენა და ახალგაზრდები ახალგაზრდები წინ ზანე სადმე გაგვიჩერე რა ჭამეცაჭი ვენა კაჩიკა კაჩიკა რა ვარტა ვიქალ ვარტა ჰო ის იმე ვარტა ეგეთ შინაერთერო წანაში არა არა ავი არო თოთან მგზარა მათ ჩავასხათო და აა ეკნება რავი არ ეკნება ეს არ გინდა წამოთ შენ მოგცა რო გოჩკოს ხარ ماشي მომწონე აი მაგამ ეკნება რე გოჩიკოს უნდა მისა მეგი დედას თვალი წამწამები იქ რაღაცა ჩვენს მოწუშებს რა უნდა ნუნა ჩაბიჯდა რა უნდა რა ვაი მე და აი ზაქენი მარი ახლა ვაი მე ახა აკვიდე და გადმოძრა ზედ გამიხედეთ ხოლმე და დაურეკე შენი ტელეფონი დამარცხდა დაურეკე დაბაციკო საღო ზედ გამხედეთ ჩიფსი აბა გილოცა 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 ჩვენ ვიმართვათ ერთი ტორტის ნაჭერ და თან უმღეროთ.
ეგ მოიყარა ჩემი იდეა. ნახე რა, სურპრიზი იქნება, ქალო იქნება გამოატყვიზინა. დედა, დაგვიშალა სურპრიზი მეგი. არა, არა. აი, ხედა ჯიბეს ჩაიდა. შეკა გადავიღოთ მე. მოვედი მე გავიპრანტე და და ისა. გაჩი. გაჩკო. ნახე. ეს არ უნდა. კა. მივედით და მოინათლა უკვე ცოტნე და დღეს ვართ ნინით საქარის მეგობრებო ლაივში ლაივში მათედა ცოტნე ჩარეთან ვიმედი აქ არ დავტოვებენ ახლა არა ზოვით რომ დავას მაგრამ შეიძლება დავხვით აღარა ორი შეფოთ გიგულები ანუ მეკავა ამ კონდაც ამიტომაც ეს ეკლესიას მეორეს ეს ეკლესია ხო? ეს ეკლესია რა თქმა უნდა. მამაში მე არ არის მამაში. თუ მამაში ჩავიდე თქვენით? ეს მიკეთე. აა. ამდა. ორი სამი. რა ლამაზი ბღეა. რა ნათელი მზეა. იმიტომ Депутаты посажены, понял, больше не нужен, я к черту лидер старания. Без тебя я не могу, пиши мне пока, удаляй. Тапли тахлобит, таблет. Да, ехла, дивард. Хоумш. Нам ждали я. Нам ждали я. Чатя. Упс, давчда. А, да, давай. Чай тебе пока. А, чай. Мы начало интернет. Сам. Так, как играть тебе? Сейчас мы будем сессии с парклепши. Карга, отсохшую, мне это чатки.